ხუმკა ხაზარაძემ და ბადრი ჯაფარიძემ ანაკლის განვითარების კონსორციუმში სამოთყოლო საბჭოს დატოვების გადაწყვეტილება იმის გამო მიიღეს, რომ პროექტს ხელი არ შეშლოდა, რადგან მათ წინააღმდეგ უსაფუძვლო ბრალდებები აქვს პულის გაკეთებასთან დაკავშირებით. ასეთი ანაკლის განვითარების კონსორციუმის განმარტება სამოთყოლო საბჭოში გუშინ ახორციელებულ ცვლილებებთან დაკავშირებით. რას ელოდება ანაკლის განვითარების კონსორციუმი მას შემდეგ, რაც საბჭოში ცვლილებები განხორციელდა და ჯაფარიძისა და ხაზარაძის ადგილი მაიკლ ქაუგილმა, ნეთედ ჯონასმა და ჟან პატრიკ ჰუაზამ დაიკავა. სალომე ცხარიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში თემას ასაუბროთ. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, ბექა. ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოდან მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის გამოსვლის შემდეგ კონსორციუმში პოზიტიური მოლოდინები აქვთ. კონსორციუმის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ახვლედიანი იმედოვნებს, რომ სექტემბრიდან საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებები გაგრძელდება. ეს მას შემდეგ მოხდება, რაც სამეთვალყურეო საბჭოში ცვლილებები ოფიციალურად გაფორმდება და მაიკლ ქაუგილი, თედ ჯონასი და ჟან პატრიკ ვაზა თანამდებობებს ოფიციალურად დაიკავებენ. იქნება თუ არა ახალი სისხლის სამეთვალყურეო საბჭოში საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებებში ახალი ეტაპი, ამის თქმა დღეს რთულია. ანაკლის კონსორციუმში დაზუსტებით მხოლოდ ერთს ამბობენ, რომ იმ ბრალდებების ფონზე, რაც ხაზარაძე ჯაფარიძეს აქვთ წაყენებული, მოლაპარაკებების წარმოება არა მხოლოდ მთავრობასთან, არამედ ინვესტორებთანაც რთულია. ასეთი ბრალდებების, ასე ვთქვათ, ფონზე, რა თქმა უნდა, ორივეს მიმართულებით, რა თქმა უნდა, მინდა პრობლემას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ, როცა ესეთი ბრალდებებია შენს წინააღმდეგ წამოყენებული, რამდენადაც უსაფუძვლო არ უნდა იყოს, უშვე, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, ბიზნეს გარემოში ძალიან რთული არის გარკვეული მონოპოლიების წარმოება, იქნება ეს მთავრობა თუ სხვა მესამე პირი. როგორ შეხვდნენ ინვესტორები ხაზარაძისა და ჯაფარიძის გადაწყვეტილებას კონსორციუმში სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების შესახებ, პასუხი კონსორციუმში დღეს ამ კითხვაზე არ აქვთ და ამბობენ, რომ ოფიციალური ინფორმაცია ჯერ მხოლოდ გუშინ გავრცელდა. ეს რაც შეეხება თანამდებობრივ ცვლილებებს ანაკლის პორტის განმახორციელებელ კომპანიაში, ახლა რაც შეეხება თავად პროექტს, როგორც ცნობილი ანაკლის კონსორციუმს სამშენებლო სამუშაოების დოკუმენტების წარდგენის ვადა წლის ბოლომდე გაუხანგრძლივდა, ამასობაში კი პორტის ერთ-ერთმა პარტნიორმა და სამომავლოდ მისმა ოპერატორმა SSA Marine-მა ახალი მოთხოვნა წამოაყენა, რომ ანაკლია გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთადერთი ღრმაწყოვანი პორტი იყოს. ეს ინიციატივა ანაკლის განვითარების კონსორციუმს ჯერ მთავრობასთან არ განუხილავს. არის ეს მოთხოვნა დაყენებული ამ ოფიციალურად მათი მხრიდან, უნდა დაველოდოთ, ჩვენ მთავრობის პოზიცია ამ მოთხოვნასთან დაკავშირებით არ გაგვგია, არ ქონია საშუალება რომ გაგვეხილა. კიდევ ერთხელ ვიმედოვნებთ, რომ როგორც კი ახალი შემადგენლობით წევრებს დავამტკიცებთ და მივალთ უკვე სექტემბერში ახალი განახლებული, ასე ვთქვათ, მოლაპარაკებების რეჟიმში, მოვისმინოთ მთავრობის რა პოზიცია იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით. სამეთვალყურეო საბჭოში გუშინ დაანონსებული ცვლილებების შემდეგ მამუკა ხაზარაძე მისის თქვა, რომ ის და ბადრი ჯაფარიძე საკუთარ აქციებს საერთაშორისო და დამოუკიდებელ სატრასტო ფონდს გადასცემენ, ვიდრე არ გაქარწყლდება მათ წინააღმდეგ წარდგენილი ბრალდებები. რომელ სატრასტო ფონდზე შეაჩერებენ არჩევანს, ჯერჯერობით ესეც უცნობია. მადლობა, სალომე ცხვარიშვილი.